Adresa Maria, mă găsesc pe bit, ghilocau, am nișnul lovan, tanam de bubas. Acum de nume proiecte, ihoram, este Moslu, am dezalin sa interes o companie și da, itzho, da, bune privia, ehlam, mati porsire basunda velodot, tușel va mat zero visau, broda pirolic și, ala ze strategiul, când tu se sari, cosma, gramma, ola bi susa, bat ola ze sa interesua, es sa cabelo televizie, bze mida kithot, imitorom, conda ce împatera prezentația am proiect, sa da, ce înșe ghizliarom, sa cabelo televizie, bi miro internetit, da, nebismir dros, gada, ahio, nebismir გადაცემა მიუხედავად იმისა რა დროს ჩაერთვე და უყურო თავიდან თუ ბოლოდან როდის იქნება ამისი მასობრივი შეთავაზება მომხმარებლისთვის მოგესალმებით მივესალმებით ჩვენს მომხმარებლებს პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ რაც დღეს გაერთიანებული ტელეკომის მფლობელობაში არსებობდა ორი კომპანია ეს არის კომპანია ვანექსი რომელიც ემსახურებოდა კორპორატიულ კლიენტურას და აჭარის ელექტროკავშირი აჭარა ტელეკომი იგი ხდება ამ სამი კომპანიის გაერთიანება და ერთ კომპანია ჩამოყალიბება ახალი სახელით Silknet რაც კრიზისში ძალიან კარგი გაწყვეტილება ოპტიმიზაცია კადრების რესურსების პროცედურების და ასე შემდეგ ყველაფერს რაც ეხება დაბრუნდებით თქვენ კითხვას Didi Hania, ce mușa au tam proiecte, s-a ris Ahali televizia, ca la Silk TV Sahel s-a debit, da, s-a ris Netro, tocmai s-a dat pustabul televizia, de acord, s-a gata, mogă să ne bat. Am is upirate s-o bare, s-i srom, și giliat, ca da, ahviot, tu ta ușa ta, gianit, concretul, ca da, semis ureba, a se vește giliat, ucul, tram de nimiars, high definition, regim și real ultra. Tres, es producte, are testi rebis regim și da, ahviot, od hasam de ce ne mohmare belucos, chartuli, mod mi-e interactiv, mi-e dinariu, am halhtan, რათა გავიგოთ იმ ხარვეზების შესახებ, რა ხარვეზებით პოტენციურად შეიძლება არსებობდეს და გეგმავთ რომ მასიურად გავუშვათ რაც მაისის ბოლოს ივნისის დასაწყისში ფეხბურთი უკვე ახალი ტელევიზია და უკვე ხარ არის ცნობილი ფასი მესმის რომ შეიძლება სხვა პაკეტები მაგრამ თქვა ის საშუალო ფასი რა შეიძლება იცით რა შეასახვე ჯერჯერობით გვაქვს 160 მე ხაზი მინდა გავუსვა რომ 160 ლიცენზირებული პროგრამა გვაქვს რა მიმდინარეობს ამის დაპაკეტება ამიტომ ჯერ გამდინარე ჯერ გაგვიჭირდება ამას ასე ძალიან მნიშვნელოვანი იყო თქვა ესეთი გეგმა რომ ინტერნეტის საშუალებით მობილური კავშირის უზრუნველყოფა და შესაბამისად მობილური სატელეფონო კავშირის ბაზარზე კომპანიის შემოსვლა ამ ხრივ როგორი პერსპექტივა ეს არის ჩვენი ამბიცია ძალიან გვინდა რომ ჩვენ ვართ ახლა შესული ოჯახში ხაზ გაუსვა გვინდა რომ თითეულ მაცხოვრებას ამ ოჯახისას მივცეთ ჩვენი პროდუქტები ამიტომ გეგმავთ რომ მობილურ ბაზარზე ჩემოვიდეთ თუმცა ეს არ არის დაგეგმებას არ იქნება და ბოლოს მობილური ინტერნეტი ი ვიდეო ვიცი რომ ასევე ტესტირების რეჟიმში დაიწყო კომპანიამ როდის ჩალებდებით ბაზარზე როგორც მსხვილი კონკურენტი ისტრალი პროდუქტებს აქვს თავის თანმიმდევრობა რა ჯერ პირველი ჩვენი თავარი ამან არის რომ გავუშვათ ტელევიზია დაახლოებით სექტემბერ-ოქტომბერში უკვე დიდი მადლობა სიახლეების განვითარებასთან ერთად და პროდუქტების დანერგვასთან ერთად მე ვიტოვებ უფლებას რომ მოგიწვიოთ და უფრო დეტალურად ვისაუბროთ შემდეგ ფასებზეც და მიწოდება მოთხოვნაზეც. რა თქმა უნდა დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა. მადლობთ რეკლამის შემდეგ როგორ შევარჩიოთ